ჩვენ მაყურებლებს რო რამე საჩუქარს არ გაუკეთებ? ჯაზის ბილეთები. ჯაზის არ არის ბილეთები. ცუდი, მშვენიერი. ხო და აქ ვინც ნახავს და მოვა ბუნკერს გეტყვის ჯაზის ბილეთი მიეცა. ეხლა უთხრეს ყურში, აი მე-16 მაყურებელი კარგად, აი ეხლა უთხრეს ყურში, მოიცანე? მიდი. აი ეხლა ეუბნებიან ყურში. აი, აი, ეგა. აა, გასაგებია. დიდებული სიახლე მეგობრებო. ჩვენი ბუნკერის ერთგულ მაყურებლებს 13 მაყურებელი იყო წეღან, ერთი მოვაკლა, 12 დარჩა. ფოკუსი გავაკეთე. ვინც მოვა შინაურაში, მოხვალთ, უფრო სწორად შინაურაში და ახსენებთ იდებულ სიტყვას ბუნკერი და თან შეგიმოწმებენ არხი გამოწერილი უნდა გქონდეთ. კი, არხი უეჭველი გამოწერილი უნდა გქონდეს. დუკასთან ერთი 7 ლარი ჩარიცხული. მე სულ ანტის მაზას ვუყურებ. წელს ქვემოთ შიშველს. რომელსაც ვერ აკავებენ. ვერ აკავებენ. მიიღებთ საჩუქრად რას? ჯაზ საღამოს ბილეთს, რომელიც გაიმართება როდის? ნებისმიერ დღეს. მიხვალთ არტერიაში ამ ბილეთს წარადგინთ და შეხვალთ უფასოდ. ჩაცმულები. იქ დაგხვდებათ ჯაზური საღამო. პირიქით შეატრიალე შეჩემა უკან. მეც მაინტერესებს რა. თეთრია. პატარა, პატარა. ამოხვალ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ბიჭებო. დუკას თინიანად დაბლოკავენ..